Aukcionze khonebis gaqidvebis seria gzeldeba saxlis gareshe darchenel gigabukias dges ukve kutnil tsetsxsas rol iaraghs gauqidian. Aukcioni 15 saatze unda dasruldes. Shegaxsanebt rom bukia ert-ertia kartuli otsnobis im 17 tsevsa da mkhardamjar shoris, romlebits saxelmtsifo auditma politikuri shemotserolobebis gamo daajarema. Jarimis ar gadaxtis shemdeg 17 vepers khonebas aukcionze uqidian. Aukcioni etapobrivat tardeba. Da akhla chven shekitkhvebs mimdinare aukciontan dakavshirebit kartuli otsnobis ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე თედო კობახიძე უპასუხებს ბატონო თედო მოგესალმები და პირველ რიგში რომ გითხრათ დღეს დაგეგმილ აუქციონზე რატომ გადაწყდა ბუკიას კუთვნილი ცეცხლსასროლი იარაღის გაყიდვა აუქციონის წესით. Მოგესალმებით, მოგახსენებთ რომ რამოდენიმე დღის წინ გაიტანეს ჩვენი 6 ესე ვთქვათ შემოწირველის ქონება აუქციონზე. Ეს იყო უძრავი ქონებები, მათ შორის ასევე მოძრავი ქონებები, ავტომობილები და ასე შემდეგ. Ეს ქონებები რეალურად გაიყიდა ბევრად უფრო მეტ ფასად, ვიდრე იყო აუქციონი გამოცხადებული და საერთოდ შეფასებული და ვიდრე ამავდროულად სახელმწიფო ამ ადამიანებს ედავებოდა, ესე ვთქვათ, იმ ხუთმაგიოდენობით ჯარიმა, რაც დააკისრა, თითქოს მათ უკანონოდ შეწირეს და თითქოს ვერ აჩვენეს თანხების წარმომავლობა კონტროლის პალატას. Და ქონებები, რომლებშიც გაიყიდა 1.800.000 და სახელმწიფო ედავებოდა ამ ადამიანებს 100.000 და ასე შემდეგ, ანუ ესე ვთქვათ, მეტობა იყო დაახლოებით 1.600.000, 1.900.000 და ასე შემდეგ, ეხლა უკვე ამ ადამიანების, ესე ვთქვათ, იარაღების გაყიდვაც კი დაიწყეს. როდესაც ეს არანაირ საჭიროებას არ წარმოადგენს, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ბევრად უფრო მეტ თანხად გაიყიდა ქონება და სახელმწიფოს შეუძლია, თუ რეალური მყიდველი არსებობს, რა თქმა უნდა, ამისი და ეს არისო, ესე ვთქვათ, ეს სიტყვა ვიხმაროთ ფარსი და ამ შემთხვევაში სახელმწიფო იდგა ზურგს უკან, ყოველი აუქციონის უკან და პირდაპირ დაინტერესება იყო რეალური იმ ფასებზე მიყვებოდა სახელმწიფო არარეალურ ფასებზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ სახელმწიფო იდგა და არა კონკრეტული პირი, რადგან აუქციონზე რეალურად სახლის, ესე ვთქვათ, ილუსტრაცია, ფოტოილუსტრაციას არ იყო წარმოდგენილი და ადამიანები, ბჭყალებში ვიღაც იქს ადამიანები, ისე რომ მათ ვიზუალურად ნანახით არ ქონდათ რა ქონებას კიდულობდნენ, შეისყიდეს და დაახლოებით 2 მილიონი გადაიხადეს ქონებებში, რომელიც თვალითაც არ უნახავთ. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის მიმართული პირდაპირ პოლიტიკური დევნა არის ამ შემთხვევაში ქართული ოცნების წევრების მიმართ. ბატონო თედო, გიგაბუკიასთან დაკავშირებით, როდესაც მისი სახლი გაიყიდა, მან თქვა, რომ უფრო მეტად გაიყიდა, ვიდრე ეს აუქციონზე წინასწარ იყო შეფასებული და ისითხოვდა თანხის ხვაობის უკან დაბრუნებას და აპირებდა, რომ ეს თანხაც გადაერიცხა მას ქართული ოცნების სასარგებლოდ, როგორც შემოწირულობა. დაკმაყოფილდა თუ არა ბუკიას ეს მოთხოვნა? მოგახსენებთ, ჩვენ აუცილებლად დავაყენებთ თითოეულ ადამიანს, დააყენებთ ალბათ ამ მოთხოვნას, რომ ყველას, ესე ვთქვათ, ქონება გაიყიდა ბევრად უფრო დიდი სხვაობით, ვიდრე ის აუქციონზე იყო გატანილი და ამავდროულად ვიდრე სახელმწიფო ედავებოდა მათ ჯარიმებს, და ამ შემთხვევაში ადამიანებმა, ვინც შეიძინეს ქონება, ნამატი ამ შემთხვევაში გადასახდელია თხოვნებით მილიონობით, ან ზოგ შემთხვევაში 1.600.000, ან 400.000, ან თუნდაც 500.000, 800.000 ლარები ამ ადამიანებმა უკანონამი იყო წესით. რა მექანიზმებით აპირებთ ბატონო თედო მათ ჩაცმას? შემთხვევაში თვითონ ის პიროვნება, ვინც ну აქ რეალურად ის მექანიზმი ამუშავდება, რომ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს აუქციონები ჩავარდება, ესე ვთქვათ, ანუ არ გამოჩდება საბოლოო ჯამში მყიდველი, ვინც იყო, არ გადაიხდის თანხას და ესე ვთქვათ, მიიქცევს სახელმწიფო ნატურით საკუთრებაში ამ ქონებებს. ბატონო თედო, ბოლო შეკითხვას დაგისო, მცარმს ზოგადად აუქციონი გამოცხადებოდა ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, სანამ აუქციონი გამოცხადებოდა, როდესაც ეს ადამიანები დააჯარიმეს, ერთადერთი მოტივი იყო ის, რომ მათ ვერ დაასაბუთეს თანხის წარმომავლობა, რომელიც მათ პოლიტიკური შემოწირულობის სახით ქართულ ოცნებას გადაურიცხეს. დაზარალებულები კი ყვებიან, რომ რეალურად მათ მოსამართლემ არც კი მისცა საშუალება, რომ იგივე სასამართლო პროცესებზე თავი ემართლებინა და ეთქვა, თუ საიდან მოდიოდა ამ თანხის წარმომავლობა. რეალური არის თუ არა ეს ინფორმაცია და მაშინ ამ ყველა განცხადების ფონზე მაშინ რა საფუძველს ხედავთ იმისას, რომ ამ ადამიანებს 17-ავე პირს უყიდიან ქონებას, მათ შორის სახლებს, ავტომობილებს? ანუ რას ემსახურება ეს აუქციონები? ეს ყველაფერი არის, კიდევ ვამბობ, პოლიტიკური დევნა, მეტი არაფერი. რა თქმა უნდა, სახელმწიფო არიგებს მხედველობაში იმ ჩვენს მტკიცებულებებს, რეალურ დოკუმენტებზე დაყრდნობით წარგენილ მტკიცებულებებს, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ შემოსავალი, ჰქონდათ ბევრად უფრო მეტი შემოსავალი, ვიდრე მათ ჰქონდათ გადახდილი შემოწირულობა და ამის საშუალება ჰქონდათ. ეს ყველაფერი იყო ღია,
და ეს ყველაფერი ისე ვთქვათ ლუსტრირებული იყო მათი შემოსავლების წარდგენილი კონტროლის პალატაში წარდგენილი სასამართლოში, თუმცა სასამართლომ არ გაითვალისწინა, არ დაეპყრო მტკიცებულებებს და ისე გამოიტანა სრულად უკანონო მიკერძოებული და ამ შემთხვევაში პოლიტიკური გადაწყვეტილება, მე შემიძლია თქვა, და ეს არის მორიგი, ესე ვთქვათ, დევნა ქართული ოცნების წევრების მიმართ, რაც გრძელდება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. Gmadlobt, ეს იყო თედო კობახიძე, ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც ქართული ოცნების წევრთა და მხარდამჭერთა ქონების აუქციონზე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.